რენი ჰარლინის ფილმი საიძე ინტერნეტ მომხმარებლის რეკორდული რაოდენობის აქტივობა გამოვლინდა Google-ის კვლევების მიხედვით ფილმი ბოლო 6 დღის განმავლობაში 134,000-მდე ადამიანი დაინტერესდა ინფორმაცია ჟურნალისტებს დღეს დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა პაპუნან დავითაიამ მიაწოდა ასეთ მცირე დროში მსგავსი ინტერესი არცერთ ფილმზე არ ყოფილა იარი და ესე მარკეტინგი საქართველოში არც ვიწარმოებია არანაირად. მე ვფიქრობ, რომ თვითონ თემიდან გამომდინარე და თვითონ მასშტაბიდან ის რომ ეს ფილმი ეხება საქართველოს, ანუ თემატურა და რომ აფხელა ამ მასშტაბის ფილმი საქართველოში არასდროს არ გაკეთებულა, ეს ორი მიზეზი, რა თქმა უნდა, თვითონ მსახიობების სახელები და გვარები, თვითონ რეჟისორი და ასე შემდეგ, ანუ ბევრი ფაქტორი არის, რამაც განაპირობა ესეთი ინტერესი.